ჩვენს თვას წინ რამდენი უნდა გარდაიცვალოს ახალგაზრდა გოგონა? რამდენი? ორი გოგოს мама ვარ და ვკმობ. Მე ახლა მეტარდება ჩემი შვილების მომავალს. Ძალიან ნერვიულობ. Როცა ვკითხულობ, ვკიჟდები. Რომელი საუგუნეა, რა ხდება? Ეგრე როგორ შეიძლება? Камран Афандиеви, арасамთავრობო ორგანიზაცია ახალი აზროვნების ინსტიტუტის ერთ-ერთი დამფუძნებელი და მასშტაბებელი. სოფელში მცხოვრები მოსწავლესგან ძალიან ბევრს ველოდებით, მაგრამ იგივე შესაძლებლობას ვერ ვთავაზობთ. Ქალაქში მცხოვრები მოქალაქესა და სოფელში მცხოვრები მოქალაქეს პირობებზე ვერ შეადარებ. Ამ მიდი ახლა ორი დღით ჩახვიდე რომელიმე სოფელში და იცხოვრე რა ორი დღე. Თუ სასმელი წყალი არ გაქვს, თუ გაზი არ გაქვს, არაფერი, არანაირი პირობა. Შესაძლებლობების შემთხვევაში ჩვენ მთელ საზოგადოებას დავანახეთ, რომ უფრო მეტი შეგვიძლია. დღეს ჩვენ გვაქვს მოცემულობა, რომლებიც სახელმწიფო არ აღიარებს ბავშვთა ქორწინებას როგორც ერთ-ერთი მთავარი სისტემური გამოწვევა და ხშირ შემთხვევაში ეს პრობლემის იდენტიფიცირებას და ზოგადად ამ პრობლემაზე რეაგირებას ვიწრო კონტექსტში იხილავს. Ayan Hasanli, იურისტი, სამოქალაქო აქტივისტი. ეჯვიც კი ხშირ შემთხვევაში საგმარისია ჩავრთო შესაბამის უწყებებს საქმის კურსში. ყველამ თავისი ფუნქცია მოვალეობა შეასრულოს. სახელმწიფოში, საზოგადოებაში ყველამ შეასრულოს თავისი როლი. სკოლა იყოს სკოლა, პოლიციელი იყოს პოლიციელი, მასშტაბებელი მასშტაბებელი, დირექტორი დირექტორი და ასე შემდეგ. Rabil Ismail, პლატფორმა Salami, სამოქალაქო აქტივისტი. დავდივარ სოფლებში, ვმუშაობ და ამ სიღარიბის ერთ-ერთი გამოწვევი ფაქტორია ის, რომ მიტოვებულია სახელმწიფოს მხრიდან ეს სოფლები, ეს თემები, იქ არიგრძნობა, რომ არსებობს სახელმწიფო. ეს ხდება დღეს შეერთებულ შტატებშიც, ეს ხდება ჩინეთშიც, ეს ხდება ზუგდიდშიც, კახეთშიც, ქვემო ქართლშიც და თბილისშიც. არანაირი კულტურული და ტრადიციული ეთნიკური რელიგიური კონტექსტი არ აქვს ამ ყველაფერს. ბავშვთა ქორწინებას აქვს ღრმა ფესვები და მიზეზები, როგორიცა მაგალითად გენდერული უთანასწორობა, ეკონომიკური ფაქტორები, ადათ წესები ან კულტურული ნორმები, რომელიც არსებობს გარკვეულ თემში, საზოგადოებაში. განათლებაზე ხელმისაწვდომობის პრობლემა და რა თქმა უნდა სუსტი სამართლებრივი ჩარჩოები და კანონების აღსრულება. Рашан Зиадалиеви, სამოქალაქო ჩართულობისა და აქტივიზმის ცენტრის ხელმძღვანელი. Რამდენადაც ახალები გოგოები უფრო იქნებენ აქტიურად ჩართული საზოგადოებრივ საქმიანობაში, გადაწყვეტილების მიღების პროცესში, პოლიტიკურ პროცესებში, მით უკეთესად მოგვარდება საზოგადოებრივ არსებული პრობლემები, რომელიც ეხება გენდერულ თანასწორობას და ბავშვთა ქორწინებას. Ადამიანი, რომელიც თავის მეუღლეს ცოლად ხედავს არასრულწლოვანს, ადამიანი, რომელიც მზად არის, რომ 14 წლის, 16 წლის ბავშვთან იქორწინოს, ისაც არის უკვე ფსიქოლოგიურად ტრავმირებული ადამიანი. 12 წლის გოგონა შვილი დაიბადა, მერე დააპატიმრეს, მერე მოკლეს. ეს ყოველდღიურ, ყველგან ხდება. ეს არის დიდი სტრატეგია. Თუ გავიგებთ მსგავსი ფაქტების შესახებ, პირველად უნდა დაფიქრდეთ იმაზე, რომ ბავშვთა ქორწინება გლავს ამ ბავშვების ცხოვრებისეული ნებისმიერი პერსპექტივას. Და აქედან გამომდინარე, არ ვიყოთ გულგრილები და თუ გავიგებთ მსგავსი ფაქტებს, ჩავაგანოთ საქმის კურსში შესაბამისი სახელმწიფო უწყებებს. Მინიმუმ გვაქვს ის მოცემულობა, რომ თუ რაღაც ადამიანურ დონეზე არ გრძნობს ამის პასუხისმგებლობას, სამართლებრივად აქვს ამის პასუხისმგებლობა. სახელმწიფო ის დანაშაულის შეუტყობინებლობაც არის დანაშაული. Თუ მოხდა ბავშვთა ქორწინების ფაქტი, იქ უნდა ხმამალად ილაპარაკოს როგორც კაცები, ასევე ქალები. ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ამ ვიდეოში მონაწილეობას თუ მიიღებდა ეთნიკურად ქართველიც, ეთნიკურად სომეხიც, სხვა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლებიც. როცა ვამბობთ, რომ ეს მთლიანად საქართველოს საკითხია, მთლიანად საქართველო უნდა ისაუბროს ამ საკითხზე. სკოლებს, მასშტაბებს და სკოლის დირექტორებს ეკისრება დიდი პასუხისმგებლობა, რომ ფაქტის მოხდენამდე შესაბამის ინფორმაცია უნდა მიაწოდონ სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებს, სამართალდამცავ ორგანოებს. ფერირების სისტემა და შესაბამისი დადგენილება არ მოითხოვს აუცილებლად გადამოწმებული და სწორი ინფორმაციას და საგმარისად მიიჩნევს მხოლოდ ეჯვის არსებობას. ბავშვის ფსიქოლოგია, ბავშვის მთელი ცხოვრება ტრავმირებული ხდება და ეს მერე გრძელდება ერთგვარი აქსიომად და გადადის თაობიდან თაობამდე, არც გვარდება.